თურქმენეთის რესპუბლიკასთან მეოთხე მრავალბაჭორისი ეკონომიკური კომისიის ხომა წარმატებით დასრულდა, რომლის ფარგლებშიც ბევრი მიმართულებით შედგა შეთანხმება. ეს ეხება როგორც ენერგეტიკის, ტრანსპორტის, სოფლის მეურნეობის, კულტურის სფეროებს. საბოლოოდ შედგა ოქმი, რომელშიც ყველა შეთანხმება არის მიღწეული. განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ორ ქვეყანას შორის სატრანსპორტო კუთხით თანამშრომლობას და აქ საუბარია იმაზე, რომ დამატებით მინერალური სასუქები და ნავთობპროდუქტები, რომელიც საქართველოში შუა დერეფანში თურქმენეთის რესპუბლიკიდან მოდის, გაიზარდოს და ისახა გეგმები ასევე ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობის კუთხით და წლის განმავლობაში ორივე მხრიდან კონკრეტულად კომისიები იმუშავებენ იმისთვის, რომ ეს შეთანხმებები კონკრეტულ შედეგებში აისახოს.